თქვენ მახვილ ცუსიც მავიდა გვისმენენ არ ცხრებიანო თქვენ წახვალ ცუსი გაყვებათ კადრები დარჩებიანო დღეს უნდა გითხრათ სათქმელი ჩუმად ვარ ახანიაო დაიწვას ის ვისაც ჩემი თვალთვალი აბარიაო თუ შური კაბი შიგნიდან აბადი მაფარიაო მაფარიაო რად მოვალ ადამიანად რად არ მოვედი წინადა ბიძინა თუ დასხებოდა დავესხმებოდი გრილადა ან ქოლგად მოსულიყავი ან კოქტეილის საწრუპად ბიძოს ტაფილოს ჭიქაში ჩავერჭობოდი კაცურად იმე ჩავერჭობოდი ეპელად მავსულიყავი ზიან და ნათელ სეზონში სამი დღე ვიცოცხლებდი და სამივეს ბიძოს ეზოში ბიძინა ხევის ბერია კაცია მართლაც კაცური საფიხნოს თავში მედავსა სიტყვა მიმიდის კვატური ნეტავ შენს წვენად მაქცია ვიყო სტაფილოს ნაჟური პლასმში როა კი არა იმენა შუშის ნატური ბალახად მოსულიყავი აყვავდებოდი ხიძირას იოგას პროცედურის დროს უღიტინებდი ბიძინას ან ბიძო საჩვენებელი თითი რომ მიყო წამითა ლიფტის ანთებულ ღილაკზე მივესობოდი თავითა კარალიოკი რომ მიყო ანდაც ოკამის გარგარი ბიძოსთვის დამწიფდებოდი ოღონ უკურკო მაგარი აი საკაიფო წვენი რო ეს მიჭვა იმები პულიმიოტთან დავდგები თან შევითავსებ სარდლობას ბიძინას მიმართულებით დავაკაკენებ მადლობას უღრმესი მადლობა მართლა უდიდესი მადლობა ბატონ ბიძინის ნე მომწონს გრძნობებიც ბიერი პატრიოტიზმი ჩაკლული სანათესაოს გვარები სამინისტროში აკრული მემძულს ნაცები მზაკრული და ბილბორდიც მაქვს გაკრული მიყვარს თუშური გარმონი ოღონდ ბიძინას დაკრული კაც ერთი უნდა უყვარდეს და არა მთელი ფარაო მეც ერთი მიყვარს ამ ქვეყნად მიყვარს და არც ავმალაო მადლობებს ხელებით ვეტყვი თუ ენა დაიღალაო დაიღალაო გადაჭიმული სახე მაქვს სახელად მქვია არტონი ბიძომ ხუმრობით შემარქვა თათარა იცის გარემონი ასეა როცა პრემიერზე მოდ კიდევ ყავს ბატონი ადეკვატური.